USAID-ის ხელშეწყობით ზრდად ბიზნესებზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება მორიგი 10 წუთის განმავლობაში. ქართული აგროპროდუქტების წარმომადგენლები უკვე ჩვენთან ერთად არიან და მათთან ერთად ვისაუბრებთ ამერიკის მხრიდან დახმარების ნაწილზე. კერკი ქართული მშრალი ხილის ბრენდი არის, რომელიც ხუთი სახის პროდუქტს მოიცავს. ეს არის ჩირი, ჩურჩხელა, ტყლაპი, ცუკატი და თხილეული. კერკის საწარმო ეკოლოგიურად სუფთა გარემოში, მაღალმთიან აჭარაში მდებარეობს და პროდუქციას სურსათის უვნებლობის მენეჯმენტის უმაღლესი სტანდარტით აწარმოებს. კომპანიამ USAID-თან თანამშრომლობა 2020 წლიდან დაიწყო და ერთ-ერთი პირველი დონორი ორგანიზაცია იყო ხუთ პარტნიორს შორის და მას შემდეგ მხარში უდგას კერკის წარმოებას თითქმის ყველა მიმართულებით. აი მეორე კომპანია უკვე, რომელიც ასევე ჩვენთან ერთად არის და რომელსაც USAID დაეხმარა, შეპესე ქართული აგროპროდუქტი არის. კომპანიასთან USAID-ის თანამშრომლობა 2014 წელს სამაციურე მეურნეობით დაიწყო. USAID-ის დახმარებით კომპანიამ დანადგარების შეძენა შეძლო და 2017 წელს კომპანიამ უკვე ხილისა და ბოსტნეულის გადამამუშავებელი საწარმო ააშენა. კომპანია ასევე ამზადებს ხილისა და ბოსტნეულის პიურეებსაც. 2020 წლიდან კი უკვე შეიქმნა პროდუქტი დასალევი ხილ-ბოსტნეული ბრენდი კეთილი და პატიოსანი. აი როგორ აისახა უკვე ბიზნესებზე USAID-ის მხარდაჭერა და კონკრეტულად რა შეგამოიხატება მათი წარმატება. იოსებ მანჯავიძე, შეპესე ქართული აგროპროდუქტის პარტნიორი და აღმასრულებელი დირექტორი და ინო რესულიძე, კერკის გაყიდვებისა და მარკეტინგის მენეჯერი. შემოგვიერთდნენ ისინი უკვე ჩვენთან ერთად არიან სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში დავიწყოთ, მოდი ბოლოსიახლეებით. ნინო, თქვენით დავიწყებ, კერკის ბოლოსიახლეებით დავიწყებ და შემდეგ უკვე გადავიდეთ USAID-ის თანამშრომლობაზე. კერკი უკვე 2 წელია რაც ქართულ ბაზარზეა. ბოლოსიახლეებს რაც შეეხება, პირდაპირ აქედან რადგან ვიწყებთ, მოახერხეთ ექსპორტზე გატანა პროდუქციის, ჯერჯერობით ბალტიისპირეთი ავითვისათ, ესე რომ ვთქვათ, ძირითადი პროდუქტები იყო ხურმის ჩირი, მანდარინის ჩირი და ტყლაპი. ამ ეტაპზე აი ასევე გვაქვს მოლაპარაკებები ამერიკის ბაზართან, ახლა ხანს დავბრუნდით ფენსი ფუდის გამოფენაზე, რომელიც იყო ნიუ-იორკში, საკმაოდ მასშტაბური გამოფენა იყო. ვაგრძელებ მათთან მოლაპარაკებებს. ახლა ზაფხულის ცოტა პასიური პერიოდია ჩირისთვის და ოქტომბრიდან, როცა უკვე ახალი ნედლეული იქნება ბაზარზე, ავტომატურად ველოდებით ახალ გამოწვევებს, ასე რომ ვთქვათ. ხადი, ხო, კერკის გეგმები ამბიციური არის, ექსპორტთან დაკავშირებით ამერიკის ბაზარზე შესვლა საკმაოდ ხმაურიანი არის, შეიძლება ითქვას, მითუმეტეს ქართული ბაზრისთვის, თუმცა კეთილი და პატიოსანი უკვე არის ამერიკის ბაზარზე და თქვენი ამბებიც მოვიკითხოთ, ბეტონი იოსებ, როგორი არის ბოლო სიახლე? სიახლეები ძალიან, ესე ვთქვათ, ოპტიმიストური, ძალიან კარგი, იმიტომ რომ ამერიკის ბაზარზე საკმაოდ კარგი გაყიდვები, გაყიდომა იჩინა თავი. ამასთანავე ჩვენ წინა შეხვედრებში აღვნიშნეთ, ახალი ბრენდით შემოვდივართ ბაზარზე, ეს არის სოუსების ხაზი, პოპორელი, რომელმაც ძალიან კარგი და დიდი დაინტერესება გამოიწვია, მათ შორის როგორც ამერიკის, ევროპის ბაზარზე. პროდუქცია უკვე მზად არის, მაგვისტო მოიხსენებათ, ცოტა ესეთი პერიოდია შვებულებების. ამიტომ აი სექტემბრიდან უკვე აქტიურად ვიწყებთ მოქმედებებს და როგორც ამერიკის შეერთებული შტატების, ასევე ევროპის ბაზარზე გეგმავთ კიდევ უფრო გაფართოებას და შესვლას. ეს ის წარმატებული მიმართულებები არის, რომელსაც აერთიანებს ეს ორი ბიზნესი. თუმცა მე აღნიშნე შესავალში, რომ 2014 წელს შემოუერთ და USAID თქვენს ბიზნესს. რა ნაწილში ჩაერთო ამერიკული მხარე და რა წარმატებაა გამოიწვია ამ დახმარებამ? უკვე 10-ათეული წელია ჩვენ USAID-თან, ესე ვთქვათ, მეგობრობდა მათთან ერთად ვითარდებით და წინ მივდივართ. პირველი ნაბიჯები იყო, როდესაც სამაცირო მეურნეობა შეიქმნა და დაფინანსდა სამაცირო მეურნეობის დანადგარები. შემდეგ 2017 წლიდან გადამამუშავებელი ხარხანა აშენდა და შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, 2019-20 წლიდან უკვე შეიქმნა. ყველა ეტაპზე ფაქტიურად USAID-ი ჩართული არის. ეს არის ბრენდინგის მიმართულებით, ეს დანადგარების მიმართულებით და რაც ყველაზე მთავარია და მინდა აღვნიშნო, ეს არის გამოფენების, ესე ვთქვათ, დაორგანიზება და ფინანსების კუთხით, რაც ძალიან დიდი ცნობადობისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, ქართული კომპანიებისთვის და ესე ვთქვათ, საექსპორტო ბაზრებზე გასასვლელად რა. ხედავთ, კერკის შემთხვევაში უკვე 2020 წელს შეუერთდა USAID, საკმაოდ დიდი დახმარება გაუწია ბიზნესს, თუმცა აი საინტერესო არის ფაქტებით რომ ვისაუბროთ, რა მოგცათ აი ამ პარტნიორობამ.
ძალიან ბევრი რამ ცალსახად. თავიდან დავიწყეთ იქიდან, რომ პანდემიის პერიოდში შევქმენით ბიზნეს მოდელი, მაშინ როდესაც ზუმით ხდებოდა ყველაფერი და აი ასეთ ბიზნეს მოდელს ენდოსწორეთ USAID და მოგცა გრანტი. ხუთი დონორი ყავს და ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დონორი არის USAID. აქედან დაწყებული იყო როგორც მანქანა დანადგარების დაფინანსებით, ასევე ჩვენი ტექნოლოგიის გადამზადების, უცხოურ გამოცდილების გაზიარების მხრივ. იყო ჩართული როგორც ბრენდინგის განვითარებით მოწვეული ყავდა უცხოელი სპეციალისტები, კონსულტანტები გვეხმარებოდნენ ყველა ეტაპზე. ასევე ძალიან, რა თქმა უნდა, როგორც აღნიშნეთ, ექსპორტის მიმართულებით უდიდესი ხელშეწყობა გვაქვს, დაწყებული გამოფენების დაფინანსებით, ასევე FDA სერტიფიკატი USAID-ის დახმარებით ავიღეთ შარშანს აპრილში და წელს უკვე სწორედ ამით ამოყა შეგვიძლია ამერიკის ბაზარზე პოზიციონირება. ასევე ძალიან დიდი მხარდაჭერა ჰქონდა USAID-ის მხრიდან ქართულ ბაზარზე, ადგილობრივ ბაზარზე რეალიზებისთვისაც, იმიტომ რომ ჰქონდა შეხვედრები ადგილობრივ წარმოებლებთან, ადგილობრივ ობიექტებთან, სავაჭრო ობიექტებთან და სწორედ მათი დახმარებით მივიღეთ ის შედეგი, რომ ახლა დღეს კერკი წარმოდგენილია ქართულ ბაზარზეც საკმაოდ მსხვილ ობიექტებში. აი ამ გზაზე ყველაზე დიდი გამოწვევა რა იყო, ვიდრე USAID დახმარების ხელს გაგიწვდით, ხო? ყველაზე მეტად რა არის შემაფერხებელი განვითარებისთვის? თუ ცოტა შორიდან დავიწყებთ 2015 წლიდან, ხისის პერიოდია, როდესაც თქვათ აი იქმნება ეს თქვათ პირველი სამაცივრო მეურნეობები და აი ეს დანადგარები, სხვათა შორის არის გერმანული დანადგარები, გო საკმაოდ ძვირი სიამოვნება იმ პერიოდისათვის. ფაქტობრივად კახეთში ხა საჩვენ მიყოფებით, ჩუმლახში ჩვენი პირველი პიონერი იყო ესე ვთქვათ იმ რეგიონში ესეთი გამართული სამაცივრო მეურნეობა. გამართული და ევრო სტანდარტებთან აბსოლუტურად მიახლოებული, იმიტომ რომ ბევრი დარღვევები ხდება ხოლმე ამ პროცესში. ეს პირველი რამიჯი რა თქმა უნდა. შემდგომ, როდესაც აი ცნობადობისათვის, როდესაც უკვე შეიქმნა ჩვენი უკვე ახალი პროდუქტი, მათ შორის ხილ-ბოსტნეული. ალბათ ვფიქრობ, რომ ყველაზე მთავარი მაინც შევეხები ისევ და ისევ ექსპორტს. იმიტომ რომ საქართველოს ბაზარი არ არის დიდი, მოგეხსენებათ და არის ძალიან ბევრი საინტერესო კომპანიები, რომელსაც შეუძლიათ კარგი პროდუქტის შექმნა. ნიჭიერი ხალხი ვართ ქართველები და აქედან გამომდინარე. ამიტომ ამას სჭირდება სარეალიზაციო ბაზარი, ბუნებრივია და ალბათ მე მაინც ხაზს გაუსმები, რომ ყველაზე დიდი როლი მაინც არის აი საექსპორტო ბაზრების მოძიების კუთხით, რომელიც საკმაოდ რთულია. როდესაც ხედავენ, რომ USAID გიდგას გვერდში, დაფინანსებულია შენი გარკვეული რაღაცა, ესე ვთქვათ, სიტუაცია, მაგ შემთხვევაში თვითონ კლიენტიც უცხოეთიდან უფრო ადვილად მოდის. მოდის და უფრო ადვილია საუბარი. მათ შორის ახლა ჩვენ 2019 წლებში ხასპი დავნერგეთ და ვიღეთ ISO სერტიფიკატი 22000, აქაც წვლილი მიუძღვის USAID-ს და ეს ყველაფერი ერთად აკინძული უკვე რა თქმა უნდა არის ის დიდი სიტყვა, რომელიც ეხმარება. ხადე, გეგმავს, როგორც აღნიშნეთ, კერკი ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე შესვლას და ამისთვის საჭიროა იმ სტანდარტების დანერგვა, რასაც ითხოვს ამერიკული მხარე და ხადე USAID-იც აიცაც თავის წილი ჰქონდა FDA-ის სტანდარტის მიღებაში, ხო? რა იყო თქვენთვის ყველაზე მთავარი გამოწვევა და რამდენ რთული იყო აი ამ სტანდარტის და სერტიფიკატის მიღება? პროცესი საკმაოდ ხანგრძლივი აღმოჩნდა. თავიდან, რა თქმა უნდა, ISO სერტიფიკატი ავიღეთ, რომელიც ასე USAID-ი დაგვეხმარა. FDA სერტიფიკატი საკმაოდ ხანგრძლივი იყო, ძალიან ბევრი დოკუმენტაციის შევსება იყო საჭირო, თუმცა ამერიკელი კონსულტანტი ყოველთვის ყოველდღიურად კვირების განმავლობაში გვეხმარებოდა, ვავსებდით სხვადასხვა დოკუმენტებს, რაც საჭირო იყო ამისთვის და შესაბამისად ძალიან მალევე მივიღეთ სერტიფიკატი ძალიან მარტივად. და ახლაც ამერიკაში რო ვიყავით გამოფენაზე, ყველა აღნიშნავს, იმიტომ რომ ძალიან ცოტაა ქართული კომპანია, რომელსაც FDA სერტიფიკატი აქვს. და ყველა აღნიშნავდა დაინტერესებული პირი, რომ რადგან FDA სერტიფიკატი გაქვთ, შეგვიძლია რომ მარტივად ვითანამშრომლოთ სამაულოდ. ამიტომ დიდი მეტებს ვამყარებთ და მადლობა USAID-ს. ამ განვითარების ფონზე ბაზარზე ხომ არ აპირებს კერკი რაიმე ახალი პროდუქტის დამატებას? კი, რა თქმა უნდა, რა მიმართულებით მიმდინარეობს მუშაობა დღეს? კი ბატონო, ჩვენ რეალურად გვინდა რომ მშრალი ხილის მართულება გავაძლიეროთ და უფრო კრეატიული გზით შევთავაზოთ მომხმარებელს, იმიტომ რომ ქართულ ბაზარზე საკმაოდ დიდი დაინტერესება აღმოჩნდა. ეს ტრადიციულად დამზადებული გამშრალი ხილის მიწოდება საკმაოდ ახალი იყო ჩვენ, თუ გინახავთ ჩანთების შეფუთვები, ინოვაციური შეფუთვა ესე რა ვთქვათ, იმიტომ რომ მომხმარებელთან თითქოს ახლოს არის, რა ეს ხურმას ტრადიციულად გამომშრალს ესე რაღაცნაირად ხელში დაჭერილი მიგაქვს სახში და მიირთმევ. გეგმავთ ტყლაპი
ხილის ხაზის გაძლიერებას, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ ეს პროდუქტი არის ის პროდუქტი, რომლითაც საქართველო უნდა გავიდეს საერთაშორისო ბაზარზე, იმიტომ რომ ყველა რაღაცნაირად ჩურჩხელა, ჩირი, ამიმართულებით ვითარდება და ჩვენ გვინდა რომ ეს ხარე გავაძლიეროთ, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი დაინტერესებაა და ეხლა სადაც ექსპორტზე გავიტანეთ ტყლაპი, ყველგან ძალიან კარგი ფიდბექები გვაქვს, ამიტომ კი, დარწმუნებული ვარ და ვიდრე საუბარს დავასრულებდეთ, შევაჯამოთ ჯამში აი ეს პარტნიორობა, ხო, ერთია რომ ვისაუბრეთ რა ნაწილში დაგეხმარათ, თუმცა სამომავლოდ როგორ განვითარდება აი ეს თქვენი პარტნიორობა და რა ნაწილში ჩანს დღეს USAID-ის დახმარება. ჩვენ მუდმივ კომუნიკაციაში ვართ USAID-თან, იმიტომ რომ და ძალიან მომწონს და მიხარია და ამ ხრივ კომფორტულია მათთან ურთიერთობა, რადგან სულ ახალ-ახალი სიახლეები და ახალ-ახალი პროგრამები ინერგება. გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია, ხა არ გავახმაურე თვითონ USAID-ი არ გამოაცხადებს ესე თქვა, მაგრამ არის კიდევ რამდენიმე მიმართულებები, ახალი პროგრამები, რომლებიც ძალიან საინტერესო იქნება ქართული კომპანიებისათვის, ისე როგორც ექსპორტის მიმართულებით, ასევე აქ ადგილზე სხვადასხვა, თქვა, იგივე დანადგარების კუთხით იქნება ჩართულობა ბრენდინგის ახალი ბრენდების შექმნისათვის და მე ვფიქრობ, რომ კარგი მიმართულება არის და ვესალმებით ყოველთვის მართან ურთიერთობას. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის, საინტერესო საუბრისთვის. პირველში წარმატებებს გისურვებთ და ცხადია ის სიახლეები, რომლებსაც თქვენი კომპანიები გეგმავენ საქართველოს ბაზარზე და არამარტო საქართველოს ბაზარზე. ცხადია ჩვენი კითხველებისთვისაც დღეს მანძილზე ხელმისაწვდომი იქნება BMG-ზე. მადლობა კიდევ ერთხელ იოსებ მანჯავიძე, შეფესე ქართული აგროპროდუქტის პარტნიორი და აღმასრულებელი დირექტორი და ნინოს რესულიძე, კერკის გაყიდვებისა და მარკეტინგის მენეჯერი იყვნენ ჩვენთან ერთად.